მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი, აი ესეთი, ძალიან კარგი. Ასეთ თემაზე წინა საახალწლო დღეებში რა გაგაბედნიერებთ, ნახოთ. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი შეკითხვა იქნება მოვლენები, მეორე გასათვალისწინებელი ასპექტები, მესამე სასიკეთო ცვლილებები, მეოთხე გაფრთხილებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ, მეხუთე მომავლის სასიკეთო პერსპექტივები, მეექვსე ბედნიერება და მეშვიდე ტაროს რჩევა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს საკითხები, ეს თემები, თუ როგორი იქნება წინა საახალწლო დღეები და შეიძლება ისეთი რაღაცები მოხდეს, რომ ეს იყოს საფუძველი შემდეგი ბედნიერებისა, რომელიც ახალ წელს იქნება და განვითარდება ეს მოვლენები. Ნახოთ, პირველი შეკითხვა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მიერ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. პირველი შეკითხვა, მოვლენები. Ნახოთ აბა, რა მოვლენებზეა საუბარი. Მეორე, გასათვალისწინებელი ასპექტები. Მესამე, სასიკეთო ცვლილებები. მეოთხე გაფრთხილებები, მეხუთე მომავლის სასიკეთო პერსპექტივები, მეექვსე ბედნიერება, რა ბედნიერებას უნდა ელოდოთ, მეშვიდე ტაროს რჩევა. Აი ესე ტაროს რჩევა. Პირველი, მოვლენები. Რა მოვლენები შეიძლება იყოს, ნახოთ წინა საახალწლო დღეებში. Ძალიან ინტუიციური ხართ. Ძალიან არაფერი არ გამოგებარებათ. Ყველაფერი თქვენ უკვე იცით წინასწარ, რა მოგელით, რა იქნება, მომავალ წელს რა იქნება, რა უნდა განვითარდეს. Ნახეთ, აი აქ ჩანს მენტალურად განვითარებული ადამიანი. Ადამიანი, რომელიც უფრო, როგორ გითხრათ, აი ცივი გონებით აზროვნებს, იცით? Ცივი გონებით. Უფრო ვითარდება ეს ადამიანი. მას აინტერესებს მხოლოდ განათლება, წიგნი, პროფესიული განვითარება და ასე შემდეგ. წინსვლა, წინსვლა. Სამსახურს იცვლის იმიტომ, რომ გაიზარდოს პროფესიულად. Აბა შემდეგ ნახოთ მეორე გასათვალისწინებელი ასპექტები. Გასათვალისწინებელი ასპექტები. Კი ბატონო, აქ იქნება გასათვალისწინებელი ასპექტები, რომელიც შეიძლება წამოვიდეს მამრობითი სქესის წარმომადგენლისგან. Თქვენი ესეთი მიდგომა, თქვენი ესეთი ცივი დამოკიდებულება ცოტა არ იყოს თქვენს პარტნიორს, თუ არის ასეთი ვინმე თქვენ ცხოვრებაში, ცოტა არ იყოს გააბრაზებს. Და როგორ იცით, ცოტა რაღაცნაირ შურისძიებით აღივსება, რომ როგორ თუ არ მაქცევს ყურადღებას ეს გოგო, როგორ თუ არ ესმის და ვერ ხედავს ჩემს გრძნობებს, როგორ თუ არაფასებს ჩემს სიყვარულს მის მიმართ და ასე შემდეგ. Და მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი ძალიან პატივმოყვარეა და ეცდება, რომ რაღაცნაირად გაგამწაროთ, იმიტომ რომ სხვანაირად თქვენს გულს ვერ იკებს და ასეთნაირად მაინც მიიქცევს თქვენს ყურადღებას. მოგესმით? აი ასეთნაირად. Რა თქმა უნდა, ეხლა ამ ადამიანის სიყვარულს, მე სიყვარულს ვერ დავუძახებდი. ეს არის უფრო პატივმოყვარეობა ადამიანისა, რომელიც ქალის გულს ვერ იგებს. Არ აღშნო, არ აქვს სათანადო მიდგომა ქალთან, სიყვარულით, პოზიტივით, რაღაცნაირად, აი ესეთი. ამ კაცს უნდა და მორჩა. მესამე, სასიკეთო ცვლილებები ნახოთ. Სასიკეთო ცვლილებები. აქ გამოვიდა, ამოვიდა ესეთი არკანი. იმუშავებთ, გექნებათ, არ იმუშავებთ, არ გექნებათ. სხვათაშორის ჩანს რუტინული სამუშაო, მაგრამ ეს რუტინული სამუშაო მოგიტანთ ძალიან კარგ მოგებას, წარმატებას, წინსვლას და ფინანსურ კმაყოფილებას. Იმდენი გექნებათ საშუალება, რომ გადასდოთ კიდევაც. გესმით? აი გადასდოთ ყულაბაში ან რაღაცა ესე შეინახოთ ბანკში. მეოთხე, გაფრთხილებები. აბა ნახოთ წყალქვეშა გაფრთხილებები. წყალქვეშა გაფრთხილება. აქ ამოვიდა ფორტუნა. აბა ნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს ფორტუნა. Rastan da gavşire bitariz esportul unda bărat. Gaptxile bebi. Ce mă gargom? Ak gamaptxile bebi arkani amovida. Situația. Irovne bastan tu ce ileba.
პიროვნება გიქმნით თქვენ ამ სიტუაციას, საკამათო სიტუაცია. Da, მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა მთავრდება. Ან და შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც წავიკითხოთ პიროვნება, რომელიც საკამათო სიტუაციებს ასე ვთქვათ, ანვითარებს თქვენთან ურთიერთობაში ლაპარაკის დროს, აი ეს ურთიერთობა მთავრდება. Ხო, აი რაღაცა ესეთი. Დაბა ვნახოთ, რამდენად გეწყინებათ თქვენ ეს. Თქვენზე როგორი მოქმედებს, ვნახოთ. Ოქროსთან შეიძლება თქვენ დაასრულოთ. ო, იმოქმედებს თქვენზე. Იმოქმედებს თქვენზე. Აი. Აქ შანს ადამიანი, რომელიც განცდებშია. Მიხვდით ხომ, ესე იგი, წყალქვეშა დინებები, სიტუაცია, პიროვნება, რომელიც გიქმნით რაღაც გარკვეულ სიტუაციას, აი სიტუაცია, ესე გაგანერვიულებთ, რომ ცოტა დაგაფიქრებთ კიდევაც, ეს მიიღეთ როგორც წყალქვეშა დინებები, რაც ჯერ არ იცით, ან და შეიძლება ეხლა უკვე მიმდინარეობს ეს ამბავი. Თქვენ თვითონ თუ დაუსვავთ წერტილს და ყველა ვარიანტი, ორივე ვარიანტში თუ თვითონ გავა, ან თქვენ თუ დაუსვავთ წერტილს, ორივე ვარიანტში თქვენი ასე ცოტა არ იყოს სევდას გამოიწვევს ეს. სევდას. Აბა ნახოთ, აქვე მინდა შევეკითხო, რამდენად გიღირთ თქვენ მოთმენა. Თქვენ თუ მოითმენთ აქ. Აბა ნახოთ, რამდენად გიღირთ თქვენ მოთმენა. Აი ამ ურთიერთობის შენარჩუნება. Რამდენად მოთმინებით. Როგორი სიტუაცია, იცით? Მოთმინება თქვენ ისეც არაფერს არ მოგიტანთ, გარდა იმისა, რომ კიდევ გაგრძელდება ეს მდგომარეობა და არაფერი არ შეიცვლება. Იმიტომ რომ აქ ჩანს აი ესეთი უძრავობა, სტაგნაციური მდგომარეობა, ნაბიჯს არ დგავს ადამიანი. Აი ესეა. Არ ვითარდება მოვლენები და არაფერი. რაღაც ერთ წრეზე დადიხართ. Მოკლედ, აი ესე. Თქვენი გადასაწყვეტია. Როგორ მოიქცევით ამ სიტუაციაში? მეხუთე მომავლის სასიკეთო პერსპექტივები, ეს ძალიან საინტერესოა. მომავლის სასიკეთო პერსპექტივები ნახოთ. მომავლის სასიკეთო პერსპექტივები არის ძალიან კარგი. რო ვიტყვი ხოლმე ხანდახან ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ ხო? ზუსტად ეს ჩემი სიტყვები არ არის. Ეს არის ჩარლი ჩაპლინის სიტყვები. ჩვენი ცხოვრების სცენარისტები ვართ ჩვენ თვითონ და რეჟისორიც. აი ნახეთ. Თქვენი ცხოვრების სცენარისტი ხართ თქვენ თვითონ. მაგი აქ ამოვიდა ადამიანი, რომელიც ქმნის თავის ხვალინდელ დღეს, გონიერი, ჭკვიანი, დიპლომატი. აი ჭკვიანი სცენარისტი თავის ცხოვრების, ჭკვიანი რეჟისორი. აი ეს თქვენ ხართ. ეს არის მაგი, რომელსაც უჭირავს ხელთ ძალიან ისეთი სხვადასხვა ბერკეტები, დიპლომატია, ჭკუა, გონება, ფინანსები, ცოდნა, გამოცდილება, მოთმინება და ასე შემდეგ. ცოტა აი ეს წყალქვეშა დინებები არ მომეწონა, იმიტომ რომ ეს გამოყავხართ ვიღაცას თქვენ წყობიდან და ცოტა არ იყოს სევდა შემოაქვს, მაგრამ ამასაც დაძლევთ. აბა მოდით ვნახოთ ერთი თქვენთვის რა არის პრიორიტეტული. რა არის თქვენთვის პრიორიტეტული? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, გართობა თუ რა? აბა ვნახოთ. ეს იყო მეხუთე. თქვენთვის ძალიან სენსიტიური თემა არის რომანტიკული თემა, სიყვარულის თემა. აი ძალიან გულზე მოხვდებათ ხოლმე. აი ესეთი დამოკიდებულება პარტნიორის მხრიდან, იცით, ძალიან გულთან მიგაქვთ. ხო, აი ესე. ესე იგი, თუ თქვენ ცხოვრებაში იქნება რამე უსიამოვნება ახალ წლამდე, ეს იქნება აი თქვენი პარტნიორის, თქვენს პარტნიორთან დამოკიდებულება. თქვენი პარტნიორი შეიძლება ითქვას, რომ ენერგო ვამპირია და მე გირჩევდით, რომ ახალ წელს არ გადავიდეს თქვენთან ერთად ეს ადამიანი. აბა ვნახოთ, ნუ რჩევა ბოლოს იქნება. მეექვსე, ბედნიერება, თქვენი ბედნიერება ვნახოთ. თქვენი ბედნიერება არის მომავალში ჩემოკარგო. თქვენი ბედნიერება არის მომავალში და წარსულისკენ არც კი გაიხედოთ, რადგანაც წარსული აფერხებს თქვენს ცხოვრებას. ეს დაიმახსოვრეთ. წარსული, რომელსაც რაღაცნაირად გულგრილად ვერ უყურებთ, იცით, რაღაცები არის მოსაწესრიგებელი წარსულში და ფიქრობთ, რომ ეს ჩემი მოსაწესრიგებელია.
Ai amitom vergamodihar tsarsulden, amitom gicirt momavalshi nabijis gadatkma. Modit gabedet da gadatgit nabijebi. Momavalshi gadatgit da ai momavlidan mihedet mere tsarsuls. Ese ar jobs, ganvitardit, isavlet, imushavet, gazlierdit da mihedet tan paralelurat tsarsuls. Tore ekhlandeli tkveni mdgomareobit tkven tsarsuls ver mihedavt. Gadatgit nabijebi, gazlierdit da mere mihedet tsarsuls. Ai ese moiketsit umrosorat. Meshvide taros rcheva tkventvis. Taros rcheva tkventvis. Ak chans emotsiuri arkani. Chans tasebis mepe. Iar vici agat samqaroa es, samqaro girchevt. Samparo razgirchev, da vam nahot erti, razgirchev, samparo. Samparo girchev, tken rom iqot mizandasakhuli, imitom rom kvertkhebi amavida. Kvertkhi ari tsetskhovani nishani. Energia, mkhneoba, aktivoba. Gesmit, ai aktivoba chansu. Girchevt rom iqot aktivobashi, da ar daemorchilot tkens emotsiebs da tkens grznobebs, ai. Ai ese chemo karko. Холод активობით თუ მიაღწევთ რამეს და აკაც ამოვიდა კიდევ არის რვიანის მონეტები რუტინული მუშაობა მაგრამ თქვენ დაგიფასდებათ აი ეს მუშაობა აქ ჩანხართ ესეთი გაძლიერებული როგორც მაგი აქ გამოჩნდით თქვენ როგორც კვეთხების ორიანთან ადამიანი რომელიც ფიქრობს თავის წარსულზე და ნაბიჯებს ვერ დგავს მაგრამ ტარო გირჩევთ თქვენ რომ გადადგათ ნაბიჯი ვინაიდან აი ამ მომავალში ჩანს თქვენი კარიერა ძალიან მზარდი კარიერა გაძლიერდით, მოძლიერდით. Პროფესიულად და აი მერე მიხედათ ამ თქვენ დასუსტებულ წარსულს. აი ეს არის რჩევა ტაროსგან შემოკარგებო და მოდით ხა რაზედაც წერთ ჩვენ ამ ვიდეოს ხო, მიმდინარეობს ხა წინას არის ჩაწერა და მერე ავტვირთავ YouTube-ზე. Ესე იგი წინას ახალწლო დღეებს როგორ ვხედავთ? აი ამ პერიოდს ხო, რამდენიმე დღე დაგვრჩა. ახალ წლამდე თქვენი განწყობა, თქვენი იმედები და თქვენი პერსპექტივები ნახოთ, შევხედოთ ერთი, შევეკითხოთ. ღვთისმადლი ამოდის. Ესე იგი, ნახეთ, რაც კი ცუდია, რაც კი ცუდი მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, წელ, შარშან თუ იმის წინ, ხო ეს ყველაფერი მთავრდება და დიდი ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ. ღვთის მადლი ჩანს აქ. ახალი წლის დადგომასთან ერთად თქვენკენ მოდის ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, სამყაროს დახმარება. ეს არის უზარმაზარი დახმარება თქვენთვის, ამაზე მეტი რა გინდათ. ხელშეწყობა ყველანაირად, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, გამოჯანმრთელდება. Imaze upro adgilat videt tsarmogidgeniat, visas finansuri problema aqs, gamoshteba finansebi, gamoshteba samsakhori, gamoshteba gza finansebistvis, kho? Visas saseparolo problema aqs, ver ojakhteba, ano problema aqs partnertan dalagdeba es qvelaperi, da ojakhtebit partnyori gamochndeba, sakmo gamogichtebat, chemokargebo, da ojakhtebit gamravdebit. Visat dedoba unda, dabeghzimdeba, shvili geqoleba da ase shemdeg, es ari ghtis madli, romelshits moiazreba qvelanairi sikete. Ai ese. Tsina saakhatso dghebs ase khedavs taro tkventvis. Ekhla es informatsia marto tsina saakhatso dghebshi ki ar mokhteba, aramet ai am dghebshi ukve ikneba tendentsia da ais minishnebebi romel shemdeg ganvitardeba. Teli ახალი წლის განმავლობაში. Აი ეს. Დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, შემოკარგებო თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოიწერე ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არ გამოგრჩებათ აი ესეთი ვიდეოები თქვენ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ იმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი წინასაახალწლო დღეები ქონოდეთ.
Omoval șocodrante.